ჩიხურა საბურთალო მეექვსე ტურის ბოლო მატჩი ზესტაფონში ჩიხურა მასპინძლობს თბილისურ გუნდს, რომელსაც სერიოზული საკადრო პრობლემები აქვს, განსაკუთრებით დაცვის ხაში. ძირითადი ერთბაშად რამდენიმე ფეხბურთელი აკლია გია ჭიაბრიშვილის გუნდს. მასპინძელთა შეტევა ჩაწოდება საჯარიმოში ძლიერი დარტყმა, მაგრამ მეკარე ადგილზეა. ვხედავთ ტატანაშვილს, რომელიც სასტარტო შემადგენლობაშია წინაშეხვედრებისგან განსხვავებით. აქ კი ეპიზოდი, როდესაც დედაქალაქურ გუნდს შეეძლო დაწინაურება ამ შეხვედრაში. ეს კი გოლი 1-0 საბურთალოდ აქ მოახერხა გატანა. ცნობილაძემ ითამაშა ძალიან კარგად საჯარიმოში, ვაგნერმა მოაწოდა კუთხური, კარგად თამაშობს ცნობილაძე და ანგარიში იხსნება მეორე ტაიმის დასაწყისში საბურთალო დაწინაურება. თუმცა ძალიან მალე, დაახლოებით 5 წუთში, ჩიხურა ახერხებს ანგარიშის გათანაბრებას. აქ ცდება არზიანი, რომელიც გამოირჩევა პარტნიორების მისამართით უზადო გადაცემებით, ვერ ახერხებს თავით ბურთის გამოტანას, პირიქით ვერ შეწვა იგი კარგად ბურთს და მას შემდეგ, რაც მან ითამაშა კატანაშვილს, მიუვიდა ბურთი და გამოცდილმა ფორვარდმაც თავისი შანსი ხელიდან არ გაუშვა, გაათანაბრა ანგარიში. 3 წუთში მან დუბლი გაიფორმა, 3 წუთიან ინტერვალში ჩიხურამ 2 ბურთის გატანა შეძლო და ორივე შემთხვევაში ეს ტატანაშვილმა მოახერხა. დაბრუნდა ტატანაშვილი სასტარტოში და უმნიშვნელოვანესი 2 გოლის გატანა შეძლო. ეს სწრაფად შემოატრიალა მატჩის მიმდინარეობას უსუფოვიჩის გუნდმა. 2-1 ჩიხურა დაწინაურდა. მატჩის ბოლო წუთები შოთა კაშია იქნა გაძევებული, იშვიათად შოთას მიმართ მისამართი წითელი ბარათი, მაგრამ ასე მოხდა ამ შეხვედრაში. 2-1 ჩიხურამ დაამარცხა საბურთალო. ვიცოდით, რომ რთული თამაში მექნებოდა, რადგანაც თავისი ლიდერობის განმტკიცება უნდოდა საბურთალოს და ძალიან კარგი ტექნიკური და მოძრავი გუნდი არის. ჩვენ ორი განსხვავებული ტაქტიკა ავირჩიეთ დღეს, სტრატეგია უბრალოდ. პირველ ნახევარში ვცდილობდით, რომ არ შეგვექნა მათი სივრცეები და თითქმის ერთ-ერთი თამაში ჰქონდა ფლანგებზე და შუაში. მეორე ნახევარში კი მეტი აქტიური და აგრესიული თამაში ვითამაშეთ შეტევაში, რამაც ნაყოფი გამოიხო. ძალიან რთული თამაში იყო. საბურთალო ძალიან კარგი გუნდია, კარგ ფეხბურთს თამაშობენ, მოძრავი ბიჭები არიან, რა ვიცი, ძალიან რთული გაგვიჭირდა რა. უპირატესობას საცფლობდნენ პირველ ნახევარში. სასიხარულოა, რომ მაინც მოახერხეთ გამარჯვება. კარგი არ ორი გოლი გავიტანე, მაგრამ მთლიანად გუნდმა იბრძოლა და მაინც მეხვირო დამსახურებულად გავიმარჯვეთ. თამაშს რაც შეეხება, ძიმე თამაში იყო, თუმცა ვთვლი, რომ მთელი ორი ტაიმის განმავლობაში დომინირებდით მოედანზე. იყო რაღაც შეცდომები, ორი შეცდომა იყო უბრალოდ, რის გამოც ორი ბურთი მივიღეთ. ქონდა გოლი გავიტანეთ პირველი, შემდეგ ქონდა რამოდენიმე მომენტი შესაძლებელი, ვერ გამოვიყენეთ ეს მომენტები და იმ ორი შეცდომის გამო დავისაჯეთ და წავაგეთ თამაში. თუმცა ფეხბურთელებს რაც შეეხება, თვლი რომ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს თამაში მოეგოთ, მაგრამ ხანდახან იღბალი არ არის. შეხვედრის დღეს ასე იყო. დასანანი მარცხი ვიცნიეთ, ძალიან დიდი უპირატესობა ქონდა, ალბათ ვინც უყურა თამაშს დავითახმება, რომ მთელი თამაში ბურთის კონტროლი მომენტები, ძალიან დიდი უპირატესობა ქონდა ამ კომპონენტებში, მაგრამ ორი ყურადღება შეცდომა და თამაშის წაგება დაგუჯდა. ვეცდებით, რომ შემდეგ თამაშებში ესეთი შეცდომები აღარ დაუშვათ, მით უმეტეს გზელი ჩემპიონატია და შეიძლება ითქვას, რომ მაინც ყველაფერი წინ არის. გადავალოთ თვალი მეექვსე ტურის შედეგებს. რა თქმა უნდა, თვალის მომჭრელია თბილისის ლოკომოტივის ზედიზედა მეორე გამარჯვება დიდი ანგარიშით. 10-0 მოიგო გუნდმა ბოლო ორი შეხვედრა და თბილისის დინამოს გამარჯვებაც უნდა აღინიშნოს ბათუმთან გასვლით მატჩი. სატურნირო ცხელს ხედავთ, სათავეში თბილისის ლოკომოტივია 1-0 ლიდერი, იქვია თბილისის დინამო, ანუ თბილისური კლუბები ლიდერობენ და სათავეში არიან, უდგანენ სატურნირო ცხელს. მესამე პოზიციაზეა ჩიხურა, რომელიც წინ მიიწევს. მომდევნო ტურიც აგერ უახლოეს დღეებში გამართება და ხედავთ კალენდარს მომდევნო ტურისა. მეტი მოგახსენებთ, რომ თქვენთან ერთად ეროვნული ლიგის მიმოხილვა სტალკური ადევნა გიგა გონცაძე. მადლობთ ყურადღებისათვის, მომდევნო შეხვედრაში.
გადაცემა დაუდა. ერთიანზე და ხაესთან დაკვრა. დაუწყო ფულერში. საფრენჯი და შეკრული.